Ამ დომინგოს მიერ შესრულებული ცნობილი მეგრული სიმღერა საოპერო ვარსკვლავი ერთადერთი უცხოელი შემსრულებელი იქნება ახალ მუსიკალურ ვიდეო რგოლში, რომელიც სამეგრელოს ეძღვნება. საქართველოს პირველი ლედი და ქართველი ხელოვნების ერთობლივი სიმღერა და მოგზაურობა სამეგრელოში. ახალი ვიდეო რგოლის პრემიერა სექტემბრისთვის არის დაგეგმილი. განმუხურის სანაპიროზე გამოსული დამსვენებლები სულ შემთხვევით დღეს რეჟისორის კადრში აღმოჩნდნენ. Давай, всё, каргия даваყენო? Давай. გიორგი ლიფონავა ახალ მუსიკალურ კლიპზე მუშაობს. განმუხური გადასაღები ლოკაციებიდან ერთ-ერთია. გადაღებები კი სამეგრელოს არცილდება. რეჟისორის ჩანაფიქრით მთავარ როლში სამეგრელოა. დამხმარე მსახიობები კი ჯერჯერობით საზოგადოებისთვის უცნობი სახეები არიან. სამეგრელოში იმდენი ძალიან კარგი ველური და ამაზე ადგილია. რომ ამაზე ინფორმაცია ძალიან ცოტას აქვს საქართველოსში და პრინციპში კლიპის მიზანი არის რომ ადამიანებმა ნახონ როგორი არის სამეგრელო. ანუ გარმოხური ანაკლია თავისთავად გასაგებია რომ კულტურული ზონაა და ამიტომ ესეც უნდა იყოს კლიპში. კლიპის სიუჟეტსაც შეეხება ესეთი ფაბულა გვაქვს მოფიქრებული რომ თბილისიდან ჩამოდიან ახალგაზრდები და მოგზაურობენ სამეგრელოში. გმირი არის მოკლედ უყვარდება მეგრელი გოგო და სპეციალურად მის სანახაოდ ჩამოდის სამეგრელოში და რა ვიცი ძალიან კარგად მიხარდება მოვლენები ყოველდღე. კარგად მიდის გადაღებები და რა ვიცი რა. კაი კლიპი გამოა. სიუჟეტი რომანტიულია, ისევე როგორც სიმღერის ტექსტი, რომელზეც ახალ ვიდეოს იღებენ. კლიპის მაყურებელი სამეგრელოს სხვადასხვა კუთხეში ოთხ ახალგაზრდასთან ერთად იმოგზაურებს. თუმცა ღირსშესანიშნაობების გარდა სიმღერისთვის კიდევ უფრო საინტერესო საშემსრულებლო გუნდი შეიკრიბა. გიორგ კომა პლასიდო დომინგომ თითქმის ერთი წლის წინ პირველად ბათუმში შეასრულა მეგრული სიმღერის ფრაგმენტი მსოფლიო ვარსკვლავის შესრულებით ახალი კლიპის ნაწილი იქნება. სიც უჩვეულო შემადგენლობიდან ერთ-ერთია მეგრულენაზე იგივე სიმღერა 2007 წელს პირველად შეასრულა. ვიდეოკლიპი კი პირველი ლედისთვის პირველი მუსიკალური ნამუშევარი იქნება. მეგრული წარმოშობის ძველი წურწუმია სიმღერას მომღერალ ფიქრია მამფორიასთან და ახალგაზრდა ვირტუოზ საბა ხახუბიასთან ერთად შეასრულებს. კლიპის კიდევ ერთი ვარსკვლავი ხატია ბუნიატიშვილია. წარმატებული ქართველი პიანისტი ანაკლიას დღეს დილით ეწვია სპეციალურად დღევანდელი კონცერტისთვის. ცნობილი მეგრული სიმღერა მისი მუსიცირებით ანაკლიიდან კლიპის შემადგენელი ნაწილი გახდება. მე რაღაც მუსიცირება და რაღაც ინტერპრეტაციის შერჩევა. აი შეხება კლიპს ალბათ საკმაოდ სპონტანური უნდა იყოს მე მგონი. ყოველ შემთხვევაში ჩემი როლი ამ კლიპში იქნება ძალიან ლაივში და სპონტანური. იქნება ალბათ ცოცხლად გადაღებული კადრები კონცერტის დროს. აქ მეგონდარე არ მიწევს სპეციალურად ამისთვის დამატებითი საათების მუშაობის ჩატარება. მეც მაქვს შესრულებული ეს სიმღერა 37 კაცასთან ერთად და ჩვენ ახლა ახალ ინტერპრეტაციით თავაზობთ მაყურებელს. ეს იქნება კლიპი, აქ იქნება შესული სამეგრელოს ულამაზესი ხედები. მართლაც რომ ისეთი, რომელიც ძალიან ბევრმა ალბათ არ იცის და მეც არ ვიცოდი ის თავშად ის სილამაზე, რაც ესე ვთქვა სამეგრელოს ძალიან ბევრ ესე ვთქვა ადგილზე არსებობს. სხვადასხვა ჟანრის შემსრულებლების სინთეზი იქნება ერთ სიმღერაში. და ძალიან საინტერესო იქნება თვითონ მუსიკალური თვალსაზრისით სასიამოვნო მოსასმენი ძალიან თანამედროვე და ამავდროულად ძალიან აკადემიურად რომ ისმინება ეს ძალიან ამაზე მეგრული სიმღერაა და ჩვენ ყველანაირად შევაცადეთ რომ ძალიან ახლოს დავჩენიყავით ორიგინალთან და ამავდროულად ყოფილიყო ახალი და დღევანდელი და თანამედროვე მოემზადეთ გადაღებები სამეგრელოს სხვადასხვა რეგიონში რამდენიმე დღე ამიმდინარეობს. მოგზაურობა გადამღებ ჯგუფთან ერთად დასავლეთ საქართველოში აგვისტოს ბოლომდე დასრულდება. სმენელი ბაგიორ კომას ახალ შესრულებას სექტემბრის დასაწყისში მოისმენს.